Mașase bizina Ivanishvili ușișroebis საბჭოს ხდომას არ დაესწრება, პრემიერმა ეს განცხადება სასტუმრო რედისონში კონფერენციის დასრულების შემდეგ გააკეთა. კონფერენციაზე ბავშვთა სიცოცხლის და განვითარების ეროვნული გეგმა განიხილებოდა. Არსებული სტატისტიკის მიხედვით ყოველწლიურად საქართველოში 5 წლამდე ასაკის 1000 ბავშვი იღუპება. Კიდევ რა პრობლემები გამოიკვეთა მსჯელობისას და როგორ აპირებს ხელისუფლება მათ მოგვარებას? Გვანცა პაპავაძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში, გვანცა გისმენთ. Ბავშვთა სიღარიბე, სიკვდილიანობა და სკოლამდელი განვითარება ეს საქართველოს ბავშვთა სფეროში ყველაზე პრობლემური საკითხებია. UNICEF-ის კვლევების თანახმად საქართველოში დაახლოებით 67000 ბავშვი უკიდურეს სიღარიბეში ცხოვრობს. დღევანდელი კონფერენციის მონაწილეებმა აიღეს ვალდებულება, რომ საქართველოს განვითარების სტრატეგიაში პრიორიტეტი მიენიჭება ბავშვთა სიცოცხლესა და განვითარებას. დღევანდელ შეხვედრას ასევე ესწრებოდა პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილის განცხადებით, ძალიან რთულია ერთ დღეში ვითარების შეცვლა, თუმცა აუცილებელია ბავშვთა მომავალზე ზრუნვა დაიწყოს, რადგან მათში ჩადებული ინვესტიცია ქვეყნის უკეთეს მომავალს განაპირობებს. ჩვენ ძალიან გვიდრობთ, ჩვენს ქვეყანაში ყველა ბავშვი წარმატებული იყოს, მიუხედავად იმისა, როგორი მატერიალური შესაძლებლობა აქვთ მათ ოჯახებს. Რადგან კარგად ვიცით, რომ ბავშვების სიღატაკე მომავალში დასრულთა სიღატაკის ძირითადი მიზეზია. Სწორედ ამიტომ ინვესტიციით, რომელსაც დღეს ვახორციელებთ, ვაძლიერებთ ჩვენი ქვეყნის მომავალთაობას. ჩვენ ეხმარებით ამ ბავშვებს, რომ ისინი სრულფასოვან მოქალაქეებად ჩამოყალიბდნენ, საკუთარი წვლილი შეიტანონ ქვეყნის განვითარებაში და არ იყვნენ სახელმწიფოს შემგულები. Რამდენიმე თემა გამოიყოფა დღეს ჩვენს კონფერენციაზე, ეს არის ბავშვთა სიღარიბე, მოგხსენებათ 67000 ბავშვი ცხოვრობს უკიდურეს სიღარიბეში საქართველოში, ანუ მოიხმარს ორლარზე ნაკლებს დღეში. მეორე საკითხი ეს არის ბავშვთა სიკვდილიანობა, წელიწადში 1000-მდე ბავშვი კვდება 5 წლამდე ასაკის საქართველოში, სხვადასხვა მიზეზის გამო, ერთ-ერთი მიზეზი არის კვების დეფიციტი, მიკროელემენტებისა და ვიტამინების ნაკლებობა და ასევე სკოლამდელი განათლება, ბავშვების საქართველოში მხოლოდ 9% არის ჩართული სკოლამდელ განათლებაში. დღევანდელ შეხვედრას საკანონმდებლოდ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე დიპლომატიური კორპუსის წევრები ესწრებიან. ამერიკის ელჩის განცხადებით, UNICEF-ი საქართველოს მთავრობასთან ერთად აქტიურად მუშაობს ბავშვთა სფეროში არსებული პრობლემების აღმოსაფხვრელად. განათლების მინისტრის განცხადებით კი სისტემაში არსებული პრობლემების გამოსასწორებლად სამინისტროში სპეციალური სამუშაო ჯგუფი შეიქმნა. ეს ძალზედ მნიშვნელოვანი პროგრამაა, ვინაიდან UNICEF-ის პროგრამა და საქართველოს მთავრობა ერთობლივად ზრუნავს იმისთვის, რომ ბავშვებს ჰქონდეთ შესაძლებლობა ჯანმრთელი და უზრუნველი ცხოვრებით იცხოვრონ. ძალიან აქტიურად ვმუშაობ UNICEF-თან და ძალიან მადლობელი ვართ მათი აქტიური ჩართულობის და დახმარების. აქტიურად ვმუშაობ პარლამენტთან, აქ არის თინა ხედაშენ, რომელიც ძალიან სერიოზულად ჩართული არის როგორც დეპუტატი ამ საკითხებში და ბუნებრივია განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ სწორედ ჩვენი ხელმძღვანელობით შექმნა მიმართულების ცალკე სამუშაო ჯგუფი სამინისტროში, რომელიც ძალიან აქტიურად მუშაობს ასევე არასამთავრობო სექტორთან. ეს იყო პირდაპირ ჩართვა სასტუმრო რედისონიდან, სადაც ამ წუთებში კონფერენცია მიმდინარეობს და გვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.